ჯაზის შესრულება უმაღლესი ოსტატობაა. ჯაზის მოსმენა გემოვნების საუკეთესო თერაპია. რადიო იმედის პირდაპირ ეთერშია ოთარ დადიშვილი და მისი ჯაზოთერაპია. საღამოშვიდობის, მოგესალმებით ყველას. აი კვლავ ჯაზის დროა რადიო იმედის ეთერში და შესაბამისად თქვენ უსმენთ გადაცემას ჯაზოთერაპია. ვინც თვალყურს ადევნებს ჩვენი გადაცემის ფეისბუქის გვერდს, მათ იცით, რომ დღეს კოლმენ ჰოკინსის და როი ელდრიჯის კვინტეტის მოსმენა მოგიწევთ. ძალიან საინტერესო ჯაზური საღამო გელით წინ 1957 წელს გაკეთებულ ჩანაწერებს მოუსმენთ. ამ ჩანაწერების უმრავლესობა გაკეთებულია სივიკ ოპერა ჰაუსში, ჩიკაგოში, და მოუსმენთ ასევე სამ თემას, თუ მოვასწარით ყველას მოსმენა, რა თქმა უნდა, მოუსმენთ თემებს, რომლებიც იმავე 1957 წელს შაინ აუდიტორიუმში, კალიფორნიაში, ლოს-ანჯელესში ჩაწერეს, იგივე შემადგენლობით კვინტეტის წევრებმა. ძალიან საინტერესო გზა გაიარა როგორც როი ელდრიჯმა, ასევე კოლმენ ჰოკინსმა. ეს ორი ლეგენდარული ფიგურა გახლავთ ჯაზის ისტორიაში. როი ელდრიჯი მოგეხსენებათ კაუნტ ბეისის წიაღში აღიზარდა, რომელსაც კაუნტ ბეისის ორკესტრი ჰქვია. სულ პატარა დამწყები მუსიკოსი იყო, როდესაც იგი აღმოჩნდა კაუნტ ბეისის ორკესტრში. რაც შეეხება კოლმენ ჰოკინსს, იგი გახლავთ ალბათ ერთ-ერთი პატრიარქი ჯაზური საქსაფონისა, და იგი უკრავდა ისეთ მუსიკოსებთან ერთად, როგორებიც ძალიან თელონიუს მონკი, ჩარლი პარკერი და სხვანი. ძალიან საინტერესო ტანდემია, და საინტერესო ამავდროულად ის, რომ მათ კვინტეტში შედიან ასევე ლეგენდარული მუსიკოსები: პიანისტი ჯონ ლუისი, ბასისტი პერსი ჰიდი და დრამერი კონი ქეი. ანუ სამი მუსიკოსი ასევე ლეგენდარული მოდერნ ჯაზ კვარტეტიდან. ჯონ ლუისის ცალკე თემა სალაპარაკო, ამეთან ხდება ალბათ ჯაზის მოყვარული, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გამორჩეული პიანისტი გახლავთ ჯაზის ისტორიაში. ძალიან ბევრი თვლის, რომ ნომერ პირველი პიანისტია ინტელექტით ჯონ ლუისი. აი ეს გახლავთ შემადგენლობა, და ჩვენ ნენელა შეგვიძლია უკვე დავიწყოთ მოსმენა. ყველა არის კომპოზიციები, სადაც როგორც როი ელდრიჯია ტრამპეტით, ასევე კოლმენ ჰოკინსიც, არის თემები, სადაც კვინტეტი, ეს ვთქვათ, კვინტეტს გამოაკლდება ხან ელდრიჯი, ხან კოლმენ ჰოკინსი, და კვარტეტის სახით შემოგთავაზებენ ამა თუ იმ ნაწარმოებს. ყოველ შემთხვევაში ეს არ ეხება ნამდვილად პირველ თემას, რომელსაც Beans Talking ეწოდება. ეს კოლმენ ჰოკინსის საკმაოდ ცნობილი ნაწარმოები გახლავთ, და ახლა მოუსმენთ, თუ როგორ შეასრულა კვინტეტმა ეს კომპოზიცია 1957 წელს. უსმენთ. Thank you.
Thank you.
1947 წელს ტრანსკონტინენტალური ტურის დროს გახლავთ ჩაწერილი ეს კომპოზიციები. ახლა უსმენთ ნაწარმოებს The Nearness of You, ეს კარმაიკლის თემა გახლავთ. ამ შემთხვევაში კოლმენ ჰოკინსი ისვენებს და როი ელდრიჯის კვარტეტია თქვენს წინაშე. Профессионали музикосები ჯაზ უკრავენ. პროფესიონალი ექიმები ჯაზით კურნალობენ. ჯაზოთერაპია ოთარ დადიშულთან ერთად. მუნდევით პირდაპირ ეთერში TBC სტატუსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჯაზოთერაპია. დღეს უსმენთ კოლმენ ჰოკინსის და როი ელდრიჯის კვინტეტს. კოლმენ ჰოკინსი ტენორ საქსი, როი ელდრიჯი ტრამპეტი, გიო საყვირი, ჯონ ლუისი ფორტეპიანო, პერსი ჰიტი ბასი და კონი კეი დრამსი რიტმ სექცია. როგორც ხედავთ, მოდერნ ჯაზ კვარტეტის არის ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. გადაცემის დასაწყისში 1957 წელს ტრანსკონტინენტალური ტურის დროს, რომლის ორგანიზატორი ნორმან გრანცი იყო, ჩაიწერა ეს თემები, კომპოზიციების ნაწილი ჩაიწერა 29 სექტემბერს სივიკ ოპერა ჰაუსში ჩიკაგოში, ხოლო ნაწილი შაინ აუდიტორიუმში კალიფორნიაში ლოს ანჯელესში. ჩვენ მოუსმინეთ ორ კომპოზიციას, Been Talking და The Nearness of You. სიამოვნება, მე დარწმუნებული ვარ, გარწმუნებ სინგელით. შემდეგი თემა გახლავთ, თავად როი ელდრიჯის და კოლმენ ჰოკინსის თანაავტორობით შექმნილი Walker და ამის შემდეგ Yomansis უკვდავი T42. უსმენთ.
დებით პირდაპირ ეთერში TBC სტატუსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჯაზოთერაპია კოლმენ ჰოკინსის და როი ელდრიჯის ჩანაწერებს უსმენთ რომელიც 1957 წელს გაკეთდა ტრანსკონტინენტალური ტურის დროს აქ არის ჩანაწერები როგორც სივი ოპერა ჰაუსში გაკეთებული ჩიკაგოში ასევე ლოს ანჯელესში შაინ აუდიტორიუმში როი ელდრიჯი კოლმენ ჰოკინსი და მათთან ერთად არიან შეუდარებელი პიანისტი ჯონ ლუისი, ბასისტი პერსი ჰიტი და დრამერი კონი კეი. მიუხედავად იმისა, რომ ერთთაობის მუსიკოსებმა შეიძლება ჩაითვალოს როი ელდრიჯი და კოლმენ ჰოკინსი, მე მათ შემოსაზრებას მოგახსენებთ, ძალიან დიდია განსხვავება მათ მუსიკალურ მენტალიტეტში. როი ელდრიჯი მაინც ბოლომდე დარჩა ესეთ ტრადიციულ სვინგისტად, ძირითადად კლასიკული ჯაზის მეინსტრიმის მეინსტრიმს არ უღალატა, მე მას არ ამბობ, რომ კოლმენ ჰოკინსმა მეინსტრიმს უღალატა, უბრალოდ ამბობ, რომ კოლმენ ჰოკინსს განსხვავებით მისი თაობის ესეთი ორთოდოქსი ჯაზმენებისგან ახასიათებდა ყოველთვის ექსპერიმენტების სიყვარული და თუნდაც ის, რომ იგი წერდა კომპოზიციებს ჩარლი პარკერთან, დიზი გილესპისთან, თელონიუს მონკთან, ბატ პაუელთან, ჯონ კოლტრეინთან მოგვიანებით ერთად, ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ მას ექსპერიმენტის არეშინოდა და ალბათ აი ამ ორთოდოქსი ჯაზმენების ეგრეთ წოდებული როგორც კოლიერი იყო და ზილოტი ჯაზმენების რიცხვიდან ალბათ კოლმენ ჰოკინსი ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი იმ ცოტათაგანია, ვინც შეასტუმრობდა მინტონის კლუბს, სადაც ექსპერიმენტები უყვარდათ ძალიან. კარგი, მოусმინოთ თემას Blue Moon, ამ კომპოზიციას კოლმენ ჰოკინსის გარეშე შეასრულებენ ამ შემთხვევაში კვარტეტი როი ელდრიჯი, ჯონ ლუისი, პერსი ჰიტი და კონი კეი.
პროფესიონალი მუსიკოსები ჯაზს უკრავენ. პროფესიონალი ექიმები ჯაზით კურნავენ. ჯაზოთერაპია ოთარ დადიშულთან ერთად. მუნდებით პირდაპირ ეთერში TBC სტატუსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჯაზოთერაპია 1957 წელს გაკეთებულ ჩანაწერებს. უსმენთ კოლმენ ჰოკინსის, ელდრიჯის და ჯონ ლუისის კვინტეტი კონი კეიპერსი ჰიტი არიან მათთან. მათთან ერთად ჩვენ მოუსმინეთ რამდენიმე თემას და ახლა უკვე Facebook-ის გვერდზე დაანონსებული კომპოზიცია ასევე შექმნილი თანაავტორობით როელდრიჯისა და კოლმენ ჰოკინსისა ნაწარმოებს ეწოდება Carry. უსმენთ. Thank you.
გადაცემის ბოლოს მინდა მოგასმენინოთ კიდევ ერთი უნიკალური ჩანაწერი. იმავე 1987 წელს შაინ აუდიტორიუმში ლოს-ანჯელესში კონცერტის შემდეგ ჯეიმს ეშენი ჩატარდა და აი ასეთი შემადგენლობით შეასრულეს პოლ ჰოგინსის თემა სტაფი. ბელდიჯი ტრამპერტი, ჯეჯეი ჯონსონი ტრომბონი, სტენ გეტსი და პოლ ჰოგინსი ტენორ საქსაფონი, ოსკარ პიტერსონი ფორტეპიანო, ჰერბელისი გიტარა, რეი ბრაუნი ბასი, ჯო ჯონსი დრამსი, აი ესეთი ვარსკვლავური შემადგენლობით დასრულდება თემა სტაფი უსმენთ. Thank you.
ყოველთვის სულ ეს იყო დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის მე მომავალ ხუთშაბათთან გემშვიდობებით გინეთ ჯაზ იყავით ჯანმრთელები მადლობა პროფესიონალი მუსიკოსები ჯაზ უკრავენ. პროფესიონალი ექიმები ჯაზით კურნავენ. ჯაზოთერაპია ოთარ ტატიშვილთან ერთად.